მოგესალმებით, შემოტკბილებორ ბილებორ ჟელატინ ებო სანამ ამ სტრიმის ყურებას დაიწყებთ და ლაიქით სტრიმი და subscribe-ით არხი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეხა დაარიგებს notification-ებს და წეღან არ დამირგა notification-ები და მაგიტო გამორთეს სტრიმი. სიგიჟე სტრიმი გელოდება ისტორიული, შემოტკბილებორ ბილებორ ჟელატინ ებო აუცილებლად და ლაიქით სტრიმი და subscribe-ით არხი და გამომყევით Instagram-ზე და TikTok-ზე და კი, მე მგონი დაარიგა. კი ბატონო, გაიტანა, გაიტანა. კი ბატონო, დაარიგა notification-ები. Всё, ვიצאთ ხოთზე ვართ. დღეს არის ისტორიული სტრიმი, მეგობრებო, წუპაკა და შაკოდემე ეთამაშებიან ალექსანდრას და თავის დაკარს. როგორც იცი, ალექსანდრამ და привет, Александра, добавляй это твоя подруга. Подожди. Привет, хорошо. Добавляй это кочли, это ран кочли. И он делает это костюмки. И он тебе приглашает. Тебе пригласит будет. Саламит, მოგესალმებით ყველას, აუცილებლად და ლაიქეთ სტრიმი და subscribe-ით არხი. То დაამატეს. Всё, Александр, где твой подруга? დაამატე ესეც კოჭლი. Аф его, который второй стоит ран. Чё? Он создаст кастомку. Не понял. Да я не говорила, говорю, добавь его, он кастомку создаст. А, добавляй, да-да. О, Александра, сейчас будет, как сказать, ход. Ход, ади шекмени. Сиги же гелу дебат, камы... იმედია ყველასთან დაარიგდა notification-ები, გადაარიგეთ, გადმოარიგეთ. Ну, давай, короче. Он сейчас будет делать костюмки. Давай. Опа, сигიჟი არ გელოდებათ, არა. ვინ გითხრათ? ერთი წამი შაკო სადახარ შეჩემა. მე ინტერესანტს გავკაჩავ. შაკო სადა? ვაი, მე დედა შაკო. ვაი, მე შემოდი შეჩემა. ხოეს მაინტერეს. Ну, ეს დიდი. О, რა დიდი ვერაფერი გაკეთები. სათხარ შეჩემა. მალე, ბიჭო. მალე. ამათთან არ წააგოთ, ბიჭო. გაგიგდებენ ცვეჩი, ბრატ, ალექსანდრა ნახე. სიგიჟე, გადააზიარე სტრიმი, გადმოაზიარე, ძალიან ძალიან გთხოვთ, ლაიქებს გაარტყით. ალექსანდრას 495-ია. На эс вообще массе гижи гаичта эс солод газ эс солод газ эсе курачки чаугдот да апа стрими гадаазиарет ძალიან ძალიან გთხოვთ ყველამ გადამიზიაროთ ეს სტრიმი უნდა იყოს სრული საგიჟეთი სრული სიგიჟე წუპაკა და შაკოდემე ებრძვის ორ TikToker გოგოს YouTube-ი vs TikTok-ი ეს არის YouTube-ის ჩემოტკბილებო ჩვენი YouTube-ის სიგიჟის ძმაო ჩვენი იმენა არსებობის ჩვენი აუ ისო ა ოპა წუპუშა და შაკოდემე გაისტარტა პირველი ხელი სასტავ გადააზიარეთ გადმოაზიარეთ ეს სტრიმი ყველგან დავაი ორი TikToker-ი სიმონ ორი YouTuber-ის წინააღმდეგ სრული საგიჟეთი უნდა მოუწყოთ ეხა ამათ შაკო ხოძე ხარ ტიპა დაგენძრევა იცოდე როცა ამათა როცა გოთ დაგენძრევა და იცოდე მე კი არა შეემბრა დავაი გადააზიარე შაკო მე გავა შუათავში გავა არა არ გადამიზიარებია ბრატ რა ჩური ხარ ამ ხელეს მე გადააზიარე შაკო დავაფრე ბრატ ამათ არ უნდა მოგვიგოს მაგრად ისვია ხო ეს აუ ავად მყოფები არიან ემოთხები ჩიტმა ხო იცი აუ გოზა ალექსანდრე მაბრაზებს უკვე რა გინდა შეჩევა თავი აიფეთქე ბიჭო ხო გროზა მიჭირა ხო იმედია მოხდა გამოგებია ჩემი დედა შევეცე ეს რა შეჭრეს ეს ავანტყოფი ხო არა? Всё, ოჩი ვარ. აუ ბიჭო, შენ ესე რა დღეში გაგდებენა? მე რას მიზავენ ესე? შუში ჩა. ვაი, მე მიჭედა. ფქვილი არ გა? ვაი, მე ჩემიდე და შევეცე. მე გადავები? ჰა? ძალიან ბევრი გავატყიდ რა.
არინდა თმა ვამასთან თამაში მე გადავები No mercy reloading არმასროლინებენ ტყუია წუპა იყვარა დაკარა ნიჩალი ის რომ დამცინებს ყველა ჩაიჯვი დააზღოს ხა აბა რა გიჟი გიჟი აბა რა დამაზღვი ესე ბოზო აბა რა შეჩემა ყლეზამ კიდევ კემპერობ რა რას კემპერობ შეჩემა შეუცხვევი აკედა წინდან ვაიმე აუ რანუბი ხატო პაკ დამენზრა ხა ორივე ერთად სამ რა მოძრაობებს აკე ბიჭო კაი კაი ლობიში ლობიში გოგოებო დისტანციიდან ვითამაშოთ ხო ახლოში მაჯვავენ ბრატ დისტანციაზე ვითამაშოთ აიმე კაი შეჩემა სტრიმი გადააზიარეთ ყველგან კაი უსპოკოისია უსპოკოისია ტუბაკ დაწყმა შაკო ყლეხარ შაკო აუ ყლეხარ და ტუბაკ ჩემი დედა შევიცი რა საქმეა გააჭირა მე კაი არ ნუსპამავთ კომენტარებში სიამოვნეთ რაც მობაზგარცეთ რა თამაშით რა ნუ მისპამავთ რაღაცეებს რა აი მე სიმფონია 180 აა გოგონი არ წაგივიდა ხელი შენ ვაი გადაგვაყლევე შაკო ნუ სპამავთ რა მოდერებო ბანი დაადეთ რა სპამზე ო ბიჭო თითები ვიცი შევწოხთ ისე ამოვნე თამაში და ლაიქე სტრიმი შაკო ზარალი ხარ ვიცი ძმაო და მაგარი ვაი მეტყვიები ორი კილი თვარ მე აი შეჩემა და მეხმარე კაი ბიჭი ხარ? თუ რა შოილარი? გავათანაბრეთ შეჩემა? ნაის. ამას ვიგებთ, ხო უეჭვენ, უნდა მოვიგოთ. ამას ვიგებთ. შენ თუ კლეურად არის თამაშები? როსი სურის ბიჭო! ვიკიულებ ხა? გრენედები არ მოჟნა. არა რა გრენეიდები შეჩემა. კაი გოგოები არის. რა სისურიან ჩემი დედა. გოგოები ეძახე ბიჭო. ნახე შეჩემა თავს მიყლევეთ. ლაიქებს გაცხეთ რა 1500 კაცი ხართ. როგორ კლავ შენ ბიჭო მე როგორ კლავ? მაგრადისვიან ბოზდიშვილი ვიყო ბატონო. საკოფილა ბიჭო კეთილი. ძალიან მაგრადისვიან. ეს რა არის? არა არა ბიჭო რა შეიძლება რა შეიძლება რა კროისები გიჟი გიჟი მაჯვიდან მე ვარ მიდი ხო დამასვიე აკა ლუკაში ხარ მაგ ყოველთვის დაგა ჩუ შეჩემა ჩუ მა შეჩემა ო წუპუშა სექსი ხარ წუპუშ მარტო ითამაშე წუპუშ 4 ქულის სხვაობა დავიჭიროთ ეს 4 ქულა კლეო 4 ქულის სხვაობა დაგვეჭირა ეთქვიაში ვკლავს ბრატ, შეძლო მას დავარდო. ეთქვიაში ვკლავს ბრატ. აი მე კა ორი ქულაო, რა ყალე ხარ შაკო? ავიდი ნახო რა გამომა. ვაიმე. ვაიმე დაასღვია. ლაიქებს გაცხეთ სასტავ. ჩუ. მინუს 2 ლამაზა და შენიურა. ლაიქებს გაცხეთ. ვაიმე ცუდი ვქენი, ეხა ცუდი ვქენი, რატო გავუსვა. დალო, ბატონო, დამაზგვიე მირაშავს ორი კაცი. ორივე მირაშავენ ტუპაკ. Half of the match is over and the blue team is in the lead. იდი ნახვი რა. ჩემი დედა ვატირე. რამდენი გამორთხი ბიჭო, არ გუდებია. აი შენი ბრალია ბრალია. გვეთხნავ. ითამაშე. ვაიმე. ორივე დავალოვე ბრალია. ერთი წავიყოლე. სალამით. არაფერი არ წედავს. ვაგებ ტუპაკ. Target down. Cover me. ბაზაზე გვაჯდებიან შეჩემა. დავალოვე. კარგი გოგო ხარ, შაკო. შენ ხარ კარგი გოგო. Reloading. კარგი გოგო ხარ. გიჟი.
როგინა გიждები, მარა ფუჩუ ხარ. ბიჭო, ანუ გასახურებელი ვარ, შენზმობას პიცავარ, ბრა, დღეს მგონი პირველ სამყაროზე. ჩავადუღენცო, 4 გული სხვაობა დაუჭირო. ბიჭო, რა ჩაუტარე, ბრა. დაუჭირო. მარა დავკემპირობდი, ცოტა იყო. გოგონებო! როგორ გინდათ? დამენძრა! უშენი კუბო დავდგი 100 წელს მერე. გოგონებო, ნუ მაიპატიურე, კლე ხარ შაკო, კლე. აუ, იდი ნახვი ბიჭო რა, შემცავლია. რამდენი კილი გაქვს ეჩინო? 18. 18. მაუპატი, ვაი, შაკო, შეინარჩუნე შე ჩემა 4 კულის. აუ, რა კლე ხარ ჩემი დედასაც. შური ხარ შაკო რა, მე რო არ ყავდე დანძრეული გეკნებოდა. აუ, იდი ნახვი ბიჭო, გითხარი პირველ თამაშობდა. რუსები არიან, არ არიან. ვაქციას ხიალებ რა. ჯეფანე საუკეთესოები არიან, ოღონდ მაგრამ. ხუთი კულის ხვაობა, შევინარჩუნო ჩაკო დაუდექი. ეკემპერე არ ტეხავს. ბიჭო, იმესიც მაგ თან რო იცოდე ბრა. ეხა მე 324-ზე იმესე. ნახეს როლა როდის დაუწყე ბიჭო, როლა როდის დაუწყე? მიღოთ 110 დიმეიჯი გაუკეთე ბრატ. 3 ქული შევინარჩუნოთ. არა, დიდი მოთამაშეებიც არ არის. ეს გახოვდნენ შეჭამ ამისერე. ამისერე გული მიგზავს, გადაგვიყლებებენ თავს. ვაი, მე ეს მოვიგოთ ჯერ, ბუზიში. აი, 5 ქული წინ ვიყავი ჩაკო, ნუ კვდები. დაგვეწინე ბრატ. No mercy, cover me. ვაი მე! ჩაკო მოვიგოთ უნდა ეს 2 ქულა, ჩაკო. 1 ქულა, ჩაკო, 1 ქულა. აბა, რა, ბიჭო. 1 ქულა, შეჩემა 1 ქულა. ჩაბარადო, აბარა, ჯიგი, go to lobby. ლაიკებს გაცხედე, ბიჭო. ნუ სპამავთ, ძალიან გთხოვთ. აი, ლაიკებს, აბარა, ჯიგი. გოგონებო, 1-0. ოხ, ალექსანდრა, что стало, дорогая, любимая, что это творится? ჯიგი. მეორე ხელი იქნება, ეხა მეგობრებო, და ძალიან დიდი იმედი მაქვს, არ გადამაყალებებენ მეორე ხელში. ძალიან მაგარი წინააღმდეგობა გაგვიწიეს, ოღონდ მართლა. რესპექტ ამათ, რესპექტს მაუცვეჩი, ოღონდ მართლა. გიჟები, გიჟები, აი, სვეჩი გიჟები, აი, ეხა რა გახორდნენ, ეგრე მომწერა რომ, ანუ ეხა პირა გახსნილი მაქვს კომპიუტერში ცალკე რა ის და ნუ ეს არაფერი არა გავხურდითო რა. ხო და ნახოთ აბა. გაიდო ბუდას. გულები გაუსპამოთ. აუ, ლაიქებს გაცხეთ და ვისაც არ ხიარი გაქვთ, არ დასაბსკრაიბებული, აუცილებლად ჩემი არხი დაასაბსკრაიბეთ, ტკბილებო. დალაიქეთ და დაასაბსკრაიბეთ. ეს სტრიმი დაასაბსკრაიბეთ. სტრიმის აღწერაში არის დონაციის ლინკი, ასევე გამოუშვით დონაცია და 1000-ანეთ წუბაკა. ხო, და დაასაბსკრაიბეთ არხი. და ეხა მეორე რაუნდია. აუ, ნუ სპამავ გიო, ძალიან ხო გთხოვე რა, ნუ სპამავთ გო რაღაცეებს რა. დავაი, სასტავ, დალაიქეთ ეს სტრიმი, დაასაბსკრაიბეთ არხი რა. ისეთ გავაგიზე. აი, რა დაო რა, მაგრაციალი. მაგისთვის არის 10 სპეციალური. ხოჩი, ხო შეჩემა. 5 კი, 5 კილის, 5 კულის ყაობით მოუგეთ, მაგრამ ეხა დიდი იმედი მაქვს, რომ არ გადაგვაყლებებენ. ძალიან რა მომწერა, იცი? დაო. ნუ ღელავ ძვირფასო დაუხურდიო. ძობას გა. ხო, შეჩემა. Let's go. არა შო. ეხა თუ გადამიყალება თქო, ბარო. რა შეგახურდება თქო, ბრატ? The team has scored for the first time. ფურა ყალე ხარ, ყალე ხარ შაკო, ყალე. აა, შენ სახეს ნუ მეძახი წუბაკ, მაინც არსიალებს რა, წარცი მინდა. Expired. ვაი მე, ლულა ყურში გამიყარა. ალექსანდრა, ხადო ბიჭო, ზამბიოს ვარტყავდა არ ყო. გაჩერდი ბიჭო, ვერაფერს ვერ არტყავ. ბოდიში, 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 ბოდიში. ვაიმე! ეს რა მოძრაობებს აკეთებს ბიჭო, არ ვიკივლო. მართლა გახურდები მგონი ბრატ.
ora brat, ვერ ვკლავ ძმა. Шако, ყელე ხარ, шако. Уйди нахуй, бичо, რამდენი килი გაქ? 2 შენ? 2, ხო, ვიცი. Дало, так, дара, дало, дара, шабара. Магас გაუკეთე 120. Чу, шечема. Женсовар ра. Бичо, базазе гогоები როგორ გაჭდებიან, წამო დავაჭდეთ. ვაიმე. შემოვიდა შუაში. ვაიმე, რა სიძახი, შეჩემა. ვაიმე. მოხი ეგ ხო. 4 ქულა დაგვიჭირე შაკო, 3 ქულა. გადმოვიდა რუკა სეივზე. ცოტა ხანი გაუძელი ძალიან. ლო ვარ. ჩემთან. No mercy. დაროდიმეიჯი ჩა. Reloading. ერთი კილი თვალ შეჭი. ხარ მერე. აუ იდი ნახუი ბიჭო. ვინც ახლები ხარ თავსებით ან subscribe-ით ახი. ხარო ბიჭო. მეორე ძალიან ლო დარჩა. ჩავადუღე შეჩემა. აუ არხი ვისაც არ გაქვთ subscribe-ებული და subscribe-ით ძალიან ხოთ. კიდე რა გამიკეთა ეს რა იყო მე წისავარ. აუ და ლაიქი წემი რა 2300 კაცი 2400 კაცი ხარ და 1500 ლაიქი დევს. ტუბაკ 3 ქული ქულა დაგვიჭირეს ბრატ. ვიცი გვიჭერენ საფულში. No mercy. ოს და სამს ვარ გვიჭერენ რატო არ მიგვერს. კუტუ ხარ იმენა ვერ თამაშობ. ვაი ვაი. ვაიმე! უკან ყალე ხარ. რა უკან შეჩემა წინამ გაგვიტანა? არა არა უკან გამოგვდგა შეჩემა. ვაი! კაი რა გჭირს ბიჭო? შეიძლება. ვაჯი შეჩემა 9 კილი მაგ მე რა მჭი? აუ. აი ესე დაიბოთ 11 კილი გეთებ რა. კაი შეჩემა პლანშეტები. პლანშეტები არიან. უკანა. უკან ტიპად მაგიდა. კიდე კაი მოუკალი, არ გამოუშტები. ექსი ვაკ ბრატ. დედას გებისები კედელში მომკლა ბრა. პოზიციები ვიყო კედელში მომკლა. ჩემი დედა შევეცი კედელში მოუკვდი. ეგ არის ძმა, აი მას ისე. ხუთი ქულა დაგვიჭირეს. Cover me. ზანლოა ცუპაკ. ყელე ხარ გა ჯევი. ნუწვები ბიჭოს. პოზიციები ვიყო ჩეთერი, ჩეთერი არაა, პროსტა კედელში მომკლა. არაა ბიჭო ჩეთერი. აი 18 დიმეიჯი გაუკეთე ბიჭო, 2 დამაკლდა, 2. ყლე ხარ შაბა. ჩემი დედა შე. გამოუყალევდები სად გამარტყა? შაკო მოიხოდე. ვაგერ ჩეჩემა 7 ქული. ძალიან დიდი სხვაობით თან, ძალიან. ნახე, 13 დიმეიჯი გაუკეთე. აუ ამის დივაისი მომწაბრად გავაპო. კაი. არ შენ გაქვს დიდი დივაისი. კაი ბიჭო რა. ორტყიაში. ჩუმად ბიჭო, რატო თქნაო ტვინ შაკო, მოვიგოთ უნდა. ლაიქებს გასწესა სა. უკან. ვაიმე, 8 ქული თუ აგებს, სიფრული შეჩემა. რა უყო შეჩემა? ღმერთი ხო არ ვარ ბიჭო ამ თამაში? 7 ქული თუ აგებ. ვაი მეშენი კუბო და 8 ქული თუ აგებ. უნდა გავიდე გარეთ რაღაცას თხრიან და მტვერი უნდა ვიპოვო და გავემტრიალო თითო. შაკო გაგვადებილენ ბრატ. ნახე შეჩემა მოკალი რა. 8 ქულა. დაგვიჭირეს ბიჭო 8 ქულა. 2000 ლაიქს ავიდეთ ხო? მოიხრი დამკრავე, დინავ შეჩემა. რა 8 ქულა 11 ქული შეგა 10 ქული თვაგებ. 9. ყლე მოვიგოთ, კაი დადეკი ბაზარში. მარცხენდან მიراشავ ცუბაკ, მარცხენდან მიراشავ დაუხი. ბიჭო, ერთხიაში როგორ მოკლა? ჩუმად რა. აუ ესენი მე მგონი გახურდნენ კი არა გადახურდნენ.
dead. Cover me. Marjuni va erti. Magas მიხედე შენ. ამას აქ გავამტარე. ფაიმი კალო რაშვები. შეჩემა ძალიან low war გეუნები დედა მოწყალი და ორი სუკი მოიხარე. The red team is about to win. Expired. კადილობიში. რა ქოლით ვაგებს შაკო სირცხვილი? ხედა. ჩუ ჩუ ჩუ. არ შეხვიდე. Shot. ვარ ჩამიტვალ არც ერთ ყია. ოუ შაკო ზარალახარ შეჩემა. რატო მიწვევიან ბიჭო? აა 10 ქული წავა გეჩეჩემა. ვიდი ნახვი ბიჭო რა. Red team victory. 11 ქულით მოგვწყენ ეს იმენა. კლეზე დაგვიხი ეს შაკო. რა ქილი კონდა ჩემი დედავიწა. რა ქილი კონდა გამოყლევდები ეხა ბიჭო. შაკოს კონდა რა ქილი ლაიქებს გაარტით რა. შაკორს ისა სადა ალექსანდრა? ვაიმე ვარა არა ერთამ. ნუ რა ერთამ ბოდიში. რა საათ შევდი ვარ ერთამ, ხო შეიძლება რა ადამიანი მოვიწვიო? გამოშტერდები ძმაო. ალექსანდრ ამოდი რა ერთი წამით. ეს მის დაქალესა და მოდი, მოდი ერთად. თუ რუმში ზიან. ო მის დაქალი უკვე რუმში ზის. აი ერთი წამი გავიდეთ, დაველაპარაკო ბიჭო ადამიანს. ო ერთი წამი დამალაპარაკეთ ბიჭო ადამიანთან სტრიმზე. 2000 ლაიქებს გაარტყეთ სანახთხოვთ რა. მესამე ხელი და ლაიქეთ სტრიმი აუცილებლად სასტავ. და დამოფოლოვეთ ინსტაგრამზე რა აუცილებლად. და აი ეს ალექსანდრას ინსტაგრამი და TikTok-ი არის სტრიმის აღწერა და დააფოლოვეთ და თუ გადახვალ და დააფოლოვეთ. ფრომ წუბაკა მიწერეთ რა. Welcome to PUBG Mobile. ერთით ერთია. შაკო აი მინელ და გენძრევა ითამაშე წესი რა. აუ ბიჭო წესით მე იდეაში მე გროზით უნდა ვთამაშობდი ამ დივაისთან რა. გროზით ჩეჩემა შიკო არ გა. ვა! Team match. Let's go. სამი დაძაბული ხელი. ყერი გადის ეგრევე თითებიდან ბრატ. ყერებს ჩაიყავი შეჩემა გიშვერზე. ვაიმე. ახე ბიჭო შეხედე. Cover me. ჰა? ისა. First point for the red team. ვაიფეთქა. რა მომკლა შეჩემა, მომკლა ბიჭო. ლაიქებს მიატყით რა ძალიან ხოთ. დამეცა, მომდევს, მომდევს ლაიქები ბოდი. ვეღარ მოგდევს. მირა ჩავს მარცხნიდან, წუპაკ მარცხნიდან მირა ჩავს, წუპაკ. ტიკა? ეხა ჩემი რაღა ვიცი, აი გოლები. აი ყლეხარ შაკო. ვიდი ნახვი წუპაკ. გაგიცი შავ ხმას, ყლე იმენა სტიმულის მიკარგავ ბრა. ვიდი შაკო, გიჟი ხარ შაკო. გააპოვ შაკო, მიდი შაკო, მიდი. გარნიკა? შაკო მიდი ჩემი ძმა. რემბო ხარ შაკო მიდი შეჭამე შაკო. შეჭამე შაკო შეჭამე. ნადირი ხარ შეჭემა. ვაიმე. ვაი დამეძრა. 4 ქულა დაგვიჭირეს. შეჭამე შაკო. Killing spree for the red team. შენ მეტყოლება ტუპაკ. მე ხატოვები ბიჭო ბაზაში გადაგვიარეს, შიქ ხო არა გა. კულდაუნზე მოკლეს, სიცხური წაშალე თამაში. ჩემი დიდი. არ ხდება ძმაო, ჩემ ნახსოვზე, ჩემი კარგი მოთხარ. გადაგვაყლევეს. კი, ხა შენ ნაკალენია უსწავალე და რა გაია. ო!
დაიწიე შეჩემო. გამიძა ბრატ, ვაფშე ვეღარ თამაშობ. მოიხოდე შაკო რა, გიჟი, გიჟი. აბა რა, ბიჭო, სადაა? მაგრამ მინდა მირაშავს. აბა სადაა? მინდა მირაშავს დაალოვა. ლოუა. ლოუა, ლოუა, აბა რა, გიჟი ხარ შეჩემო. შეჭამე. უნდა მოკაჩოთ ბრატ, უნდა მოკაჩოთ უჭველი. აჰა, ლაიქებს გაცხეთ სასტავ. შაკო ძლიერი, შაკო ძლიერი. არა. სამი ქულა წუპაკ. სამი ქულა. აბრა, შენთვის კაი გოგოები ხავ? უფრო ძლიერები ძმა. ოღონდ მე დუოზე. სამი ქულა წუპაკ. სამი ქულა დაგვიჭირეს. დაგვიჭირეს. ვა, ორი ქულა შეჩემა. ორი ქულა ტენტენტენტენ. რატკატეტო. პერაკი პეკი პლაკაბო. აკი ბერიგერ მონაკო. ბერინგირონგო ბერინგირო. ბერიგირიკი პლაკაბო. პერაკი პეკი პლაკაბო. კიბრიბრ მონაკო ბერინგირონ გონ ბერინგირონ ბერინგირინგი ნანკანტონ უ ტუპუ სექსი ხარ შეჩემა რა მოძრაობებია ტუპუშ იმენა გოგო ვიყო მოგცემდი მაგრამ არ გაგიმართლა დიდიში ბლამაბია ათო ბიჭო ალექსანდრა სიგიჟეთ შო ты делаешь любимая ვაიმე გაუთამამდი, თამამი, თამამი ბიჭი გავხდი, ორი ქულით გავიყარეთ. შაკო ხოძე? ფუ რაყალე ხარ? ბიჭო რა არის ჩემი ბრალი იყო, ეს ბოლოკილი ჩემი ბრალი იყო, დანარჩენი, აუ. კაი, 4 ქული. შო, შაკო, აგვივარდა თავში თუ რა არის? ბიჭო, ბიჭო. Cover me. თუ ბაკ მარ. ერთი ყია. სამი ქულა შაკო. ორი ჰედი გავარტყი ბიჭო, როგორ არ დაინოკა? აი მე გიროს რატო არ ხმარობ ბრა. ვაი მე რატო გავეხსენი? რატო გავეხსენი ღმერთო? ლაიქებს გასცხეთ რა და დაასაბსკრაიბეთ ახლა ეს აი ეს არ მიყენია რა შაკო გიჟი ხარ ძმა მოიხოდე რა ხო რა გიჟი შეჩემა ვერ თამაშობ შო გიჟი ხარ შაკო ძლიერი ეს მახევე ყველა ფრიდან რა აი რა გიჟი ვაი მე შეჩემა ვაი მე ზუბაკ 6 ქულით ვაგებთ რა აი შო ხო შაკო ძლიერი მოიხოდე კარგი ბიჭი ყვერება ბიჭი ხარ შაკო დავაი ვაი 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 ღმერთს ვიცავარ არც ერთი ტყვი არ ჩამით ვალა ვაი მე როგორ მო აუ გავამწარე ჩემი კარგი მოყან გავამწარე შაკო ვაი მე ვაი მე ვაი მე ვაი მე ერთი ტყვი აქვს ხო შეჩემა ერთი ტყვია შუაში შაკო ძლიერი გისპამავენ შეჩემა გიჟი ხარ რაღარ არის ერთი ტყვია ბრატ რა არის? Cover me. ბიჭო, გადატერა ვერ ვაწერეთ, პისტოლეტით გავაძლე, ორივე გამეჩიტრება. დამჯი. შეჩემა. ფაიმე, ამით არ მომკლა. გვეკაიფებიან უკვე შეჩემა. გვეკაიფებიან შაკო. სვეჩი, ორი ქულა წუპაკ, არ მოვაგებინოთ, თორე დაგენძრევა. ფაიმე, რა ვიღე? გვეკაიფებიან შეჩემა. ნახე, კენ. ფაიმე, ვიცი მოკლა. ვაიმე, ვიტინო მკლა ბიჭო. ამას ხა გავტაფო. ვაიმე, ვაიმე ღმერთო. ვაიმე ღმერთ სპიცავარ. რიტი მოკლა, ყლე ხარ შეგო ყლე. შაკო ძლიერი არ აყლე. აბაროტი აუღე მაშინ მაგარი კაცი ხარ. ჰა? ხუინა. პისტოლეტები არა ვაგებ ჯერ, გოგონი. თუ ეხა შეიძლება პისტოლეტები? ვაიმე, ვაიმე. ე მოთხით მომწა ბიჭო. რა შოთგანი ბიჭო? იაგლით 3000 კაცი ხარ სტრიმზე გააკეთე 3000 ლაიქს. აუ შემეში.
რასისური ვაიმე როგორ მარტყა შე ჩემა თავში ლოუ როა ყოფილყავი გავიტანე ტაფარატო არ მაქვს გამოდი გამოდი უკან გამოდი ძალიან თო გამოდი უკან მე кайფებიან უკვე გამოწიო ხოი მე რა კლე ხარ შაკო ხიაში ბრა ხარ გადა ოპოზიციელი reloading ბჭო რატო კლავ შეჩემა იმით M4-ით ჩმორი ხარ აი ტიტალებით მე რა ვიცი შეჩემა ვაი მე გადავა you're losing the game the red team is about to win emo არც ერთი ტყვია არ ჩამithვალა, იცი? აი ერთი წამი გთხო, ერთი ქულაა, წამო უკან შაკო. უკან წამო გთხო, უკან წამო გთხო, უკნ დავითამაშოთ. სად უკან? მოდი რა, კაკი დავითამაშოთ. ამათ ვანახებ ხარ როგორია ტაიფი. ვაი მე გამიჩე რა შეჩემას როლა. კაკი არ სადაც გიდა წადი შეჩემო პისტოლეტით კლავს. ორი ქული თვაგებ რა. ერთი ქული ჩაკო. ვсё, გთხო, გთხო, შაკო გამოდი უკან. შაკო, გთხო უკან გამოდი. აი მენა ბაზაში შემოდი, გთხო. არა, ბაზაში შემოდი, გთხო. ბაზაში შემოდი, გთხო, გთხო. შემოდი ბაზაში, გთხო, შაკო. შაკო, არა, შემოდი, გთხო, ბაზაში. კლეო, ბაზაში შემოდი. მოდი ვარ შეჩემო, მოდი ვარ. წილვარ ყლეს ვერ გიდიო. შედი ბაზარში, შედი ბაზარში. აღარ გავალ ბრატ. შედი ბაზარში. 23 ყანა შედი ძვა. ვა, მოს. აი, შედი, გთხო, შედი ბაზარში. შედი, ჩემი დედას ვიცავ, შედი, ჩაჯექი. ჩაჯექი, თუ აქ, თუ აქ შემოვლენ, მაშინ დავშვი. ბიჭო, რა გინდა ძმაო? ასე არ გახვიდე, გთხო, არ გახვიდე. გთხო, არ გახვიდე, შაკო გამოდი უკან, გთხო. შეიძლება წუბა 40 წამია დარჩენი. არა, გთხო, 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 გთხო. მე кайფო უნდა, გთხო. 500 და გამიჭედავს. გაჩედი, არ გახვიდე, გთხო, ბაზიდან არ გახვიდე. ბაზიდან არ გახვიდე. მაგათ ახეთა რა უქნა. პისტოლეტით მო. არ გა, არა, არა, გთხო, გთხო უკან გამოდი. გთხო უკან გამოდი. არ გახვიდე ბაზიდან, უნდა მე кайფო. დათი! არ შემოუშვა. შემოდის. არ შემოვა, არ შემოვა, არ შემოვა შეიძლება. ვაი ვაი მე ვაი მე გამოდი უკან უფა კალე ხარ უფა კალე ხარ არა შეჩება გამიშვი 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 ვაი მე ვაი მე ვაი მე მომსდევს დამეძრა გადი გადი ჩემი დედა შევეც რა ხარ როგორ ვერ მოკალიშო შენი ბრალია ბრალ გავიდოდი რა კალე ხარ როგორ ვერ მოკალი ჩემი დედა შევეც 29 29 ვარჩე რა თქოგეთ გადა ეთიკულა და გვაკაცი ჯენი ბრალია რა ბაზაში მოდი ბიჭო ვაიმე ბიჭო რა მაგარი კი ვაიმე ერთია ჩოკი როგორ დაგვაკლდა ჩემი ვაიმე გამოუყლევდები ჩემი დედა ვატირე ვაიმე ალექსანდრას და ალექსანდრას გულები გაუსვამეთ ძალიან გთხოვთ ალექსანდრას და თავის მეგობარს გულები გაუსვამეთ აუცილებლად ანუ 1-1 ნიჩია იყო 1-1 ეხაც ნიჩია დავამთავრეთ, ანუ ალექსანდრა, я тебя люблю. Просто респект, ра. Какой ровный игра идёт сейчас. Ты видишь, да? Амде хан тут ყოველთ ლაპარაკოდი გავაფრენ. Да, молодцы, молодцы. Но это было весело на скорпионах и Это было весело. Сейчас будет сгара. Это сердце комментариев для тебя, Александра. Посмотри для геса стрим. კომენტარებში გულები გაუსვამეთ ალექსანდრას. Ну, короче, Александра. Счёт 1-1. Боря, ровно 1-1 счёт сейчас. Сейчас будет последняя и всё, последняя рука. Короче, сейчас надо всё. Я сейчас Подожди, где шапо? Excuse me. Подышит пичебо. Вай, Мира Сандро. Подожди. В натуре, ай Просто можно один вопрос тебя. Давай. А, ну, первый раз я сейчас, подожди, я тебе добавлю. А, подожди.
ამადეჟი. კაკოიუძიბა დივაის. iPad Pro. Последний? Да. Ну, короче. А, просто сколько тебе MS? В смысле? А, это пинг, сколько тебе? Пинг. А, 120, 109, где-то так. 120 или 20? 120. 120? Да. Чё ты говоришь? Так нельзя, так не сможно. Короче, браво, респект. Браво, респект. Я вас люблю. Ну, давай, последняя рука остался. Ну, давай посмотрим, что будет. 1-1 ровно. Давай. О, го-го небо! Арда герхат, чорыя! Сам я так лайксы вера, уведит лайки. Гацкета, висац архиар, гакта сабскайбебуль. Ауцелев, товарлок, будешит змиз гуло. Да, сабскайбе таки. Ай, эха, он да чаудот хвелафери. Ай, эха, он да чаудот хвелафери. Огон мартла, ра. Асос дати FPS, я. Асос сивар чуэн. Исини ариан, асот хуму, ассаму цигатау. Асот стива, исима. Мия тоді макогою вступав. Ех, лавець, ма. Чаку. Чаку. Супер, супер. Момент, чем ти давати, реха сульда боли. А що ці тоше чема? Хадау, сам от сі фесі, і сі цю варару. Айпаді твару ще чема. Ай, момісіне, Чаку. Чаку, момісіне, чем ти давати, реха ютубі свісу акетеп там коля перст. Team match, let's go! First point for the red team! Cover me! Reloading! Cover me! Why me? I'm going to kill you. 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 I'm going to Там, Индра. Ай, я не знаю, как это сделать. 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 Ай, Армия, ислам, арак, эвира. Исатамаше, Дедамот, ханули, тамаше, вот, хохедал.
მაძროვე ძმაო რა, გინდა თამაში შენ? შენ კომენტარებში რო წერ. გინდა ადექი და ეთამაშე ვისაც გინდა, ბიჭო. ნუ მიწერ მან ისათამაშე, ესათამაშე. სუდია ხა? აი ხაჯერ მომკლეს წუბა, ითამაშე და ტვინის ტუნელებს გაანე. ის ათამაშე, ეს ათამაშე, არ გინდა გადი ძმაო, მე ვეთამაშები, რა გინდა ბიჭო? ო. მოიტყნა ბიჭო ტვინი, ჩემი დედა შევეცი. არა, ყლეზემ კიდია, გავედი ბრა. უნდა გადავტვირთო, ყლეზემ კიდია. ვინმეს თუ თამაში გინდა, ძალიან გთხოვთ რა, სტრიმი გათიშეთ, გადით და ითამაშეთ რა. არ მინდა კომენტარებში ისა რა ქვია, აუ ეს ათამაშე, ეს ათამაშე, ეს იმას ქენი, ის გადი ძმაო თამაში თუ გინდა, გადი სტრიმი გათიშე და ითამაშე ვისთანაც გინდა ბიჭო. მოიტყნა ძმაო ტვინი რა, შენ შემოგევლე რა. სადა გამოვიდნენ? ერთი წამი. Алекс, слышно меня, Александра? Ну что случилось? А, это не работает этот стрелять. Короче, да, я перезагрузку делал. И давай сейчас играем, пожалуйста. Просто не могу стрелять. Что происходит, цупуш? Хорошо. Давай это розыгрыш или как переводит. Короче, когда тамашева როგორა რუსულად ჩეჩემა? Переигровка. Да, переигровка, пожалуйста. Да, да, да. Хорошо. Давай. Как это кочли? თუ ვინმეს თამაში ვინმესთან უნდა, ძალიან გთხოვს სტრიმი გათიშოს და ეთამაშოს ვისაც უნდა. რო ვეთამაშები მე ხო, შემარგეთ რა, ძალიან ძალიან გთხოვთ რა, ანუ მე შემარგეთ, რომ ხო ვთხედავთ, რომ მე ვთამაშობ. ის ათამაშე, ეს ათამაშე, ძალიან გთხოვ ძმაო რა, აი ძალიან გთხოვ. ნუ მიწა, შენ მე ნუ მიმითითებ კომენტარებში, რო ზიხარ მათ, შენ მე ნუ მიმითითებ, რომ ვინ ვისთან ვათამაშო, ან რასთან ვათამაშო. აი მე Welcome to PUBG Mobile. ითამაშე ხა წესიურად. Всё, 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 მოვედი. ბიჭო, რა რა მოხდა ბრატ? რა დაიმართა შენ ტელეფონზე? არის რო დაშეჩემა, რა ვიცი. როლას მიჩერე. აი, მე 70 მინუტი თამაშობ, შენ ძმობას ფიცავარ, ბრატ. აი, აი, ხა ხოდით რა. Blue team has scored for the first time. გიჟი ხარ. შევესწები რომ დაგაზღვია. Low what's on? რატო გადე შეჩემა? აი, ლოუში ძალიან ლოუა, ტუპა გაურაში ძალიან ლოუა, ბრატ. ინა ლოუ შეჩემა სამი კარ. აუ ბიჭო, ძალიან ლოუა, მარცხნივით და ყუთის უკან შეჩემა, ვაფშე სხვა დაუწესოლა, ბრატ. აშე. აი ბიჭო. დაშე. აი, დაწავო ყუთა, ეს ხვეწები არ წავა, არ გამახსოვრე. არა, რა უნდა წავა? აუ რა, კიდე გამითიშა სროლა, ჩემი დედა შევეცი. გამინდრა. შეხედე ბიჭო, 18 დიმე, აუ 280 დიმეცი თوار ბრატ, აი სვეჩი აზია. რა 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 უნდა ბრატ, რატო არ მისმის პიეს? აუ შეხედე ამ კენწლეს, ბოზიშვილი ვიყო ბრატ. გაიყვენ შეჩემა იქეთ აქეთ. გამეხმარე. გამეხმარე შეჩემა, ორი კაცი დამრაშა. Killing spree for the red team.
აუ ამან ლუთაობა დაიწყო, აუ ყლეო, აუ ვინა მომეჯოვა მუღამში რა. Reloading. ნიმაშია შეგვით ვაგონში. Я там враги. Нахе чем и деда шевеци, брат. Кай, бич, магра азговенет, манец, ма. Ара, брат, арко. Ты что, хлеби виц, цалцалка дабуат, брат. Чем и деда шевеци гамоштердеви, брат. Кай, ай, чаудгет, ра. Хехете, бичо. Enemy down. Reloading. The red team is. Нахи, рато митишау сролас, бичо. Ар вацилеп арафери, раунда. Ну ми виса гакету, кочелис, бичо. Ай, эмеси шен да. Ара мак. О, имена чагуйдес, брата, у. Арафери არ ჩაგვიდა. ერთად რა ძმობას გაფიცებ. ცოტა მოკაჩო, ცირცული, ცოტა დაბალი ანგარიში თქვენ წავაგოთ რა. დაიწე. ვაუ. Dead. Expired. აი ბიჭი. ა ბიჭო მეორე სროლა, აუ აუ ერთი წამით. აუ ეხა პიზდეც იმაქ ხავ. მაგრამ მე ვაზღო. ერო მოვაშორე 13 ქულით ვაგებ. Enemy down. კაი ხარ, აბა რა ჩაუდგე ჩეჩემა. არა იღო სამიანი. ყლეო, არა იღო სამიანი. ბიჭო. ყლეზე დაიკიდე ბრატ, ვაგებ. აი, ბიჭო. ჩემი დედა შევეც თუ ჩამით ვალა ბრატ, ბოლო ორი ტყვია. შეხედე ბრატ. ცოტა დაალოვე ხოლმე მაინც შეჩემა. არა გიჟებით უარდებით რა, უკლეობ ძალიან შავ. ძალიან იმაშობ, ძალიან რაშავ ჩაკო. ძალიან რაშავ კემპერო. ვენ ვეხსნები ჩეჩემა, რას კემპერო. აუ არა და შევედი ჩემი დედა ვატირა. დაალო მოხდებოდა. არავინ არ ყავს შაკოში. ნალო. კიდე გამიტიშას როლა, კიდე კაი მოკლა. დიდი ანგარი, ლო უმყავდა, დიდი ანგარიში თუ აგებ თუ პაკეტი. 14 ქული თუ აგებ. 14 ქული. აი აი. ოუ, შეჩემა 14 ქული. The red team is in the lead. კაიფი დაგვიწყეს უკვე. შენი დედა ვატირე ბიჭო. არ მოკვდები. ყლე ხარ შაკ. 77 დიმეიჯი გაუკეთე შენ რა ან ძღელდე და. Cover me. ნახე კიდე გათიშა ბიჭო. ეს ამეთ. დამინახა საბიანი რო ავიღე ჩემი კაი. ჩაი ჯოავს სიცილში. пак расакетებ ამდენი ხანი შეჩემა ორივემ დამრაშა მინუს 1 აუ არა აუ სნაიპერა მაც მომწერა ნუბი ხა ჩემი ბრალი არა ბრატ ნახე თავებს ვატე ხა ბრატ უნდა დავსკინო ყლეზე მკიდია და ჩაგიგდებ მე რა აი რამ ხედავ აიდან ხედავ ჩემი დედა შევეცი მოკალი ეს? ხო. კაი შეჩემა, მოვიგოთ ეს ხელი ტეხავს. სად გახარ ბიჭო? გამოხედე, აბა რა. აუ დაგვენს რა შეჩემა. აი ძალიან დიდ წუბაკ ძმობას გაფიცებს, სკრინ ჩაგიგდებ. სკრინ ჩაგიგდებ. სკრინი და სტრიმზე ანახე რამ ხელ ამეს ითამაშო ბატონო.
არ გაიხსნა რა. არ გაიხსნა შეჩემა გამოუკან. აი 10 ქულით მაინც ვაგებთ აზი არა. არა რატო ეთამაშე შეჩემა. აუ ერთ აუ ორივეს გაუვარდი რატო გაუვარდი? ან მე რატო გავდივარ ხა მარტო? გამოდი უკან. ხო იდექი მან. მირაშავი ვერ გამოდივარ, ვერ გამოდივარ. იდექი მან, იდექი მან. რატო შეჩემა, რატო? აუ იმი ნახუი ბიჭო, რა ჩემი ბრალია? აუ გამექსა, როგორ მექსევა ბიჭო ეს? აი ბიჭი. უკრიდან. არ უნდა გამესკო, აუ დაგვენძრაშ. არ მომწე კლიხა შეჩემა. ოპა, ჩაგიგდებ. პლიზ, მობას გაფიცებ და ყლეზე მკიდია სტრიმზე გახსენიე ხა. 12 ქულით გადაგვიხსნა შეჩემა, თავყობა გადაო. ვაიმე, ჯიჯი საღოლ. ფუი, ჩემი დედას ეს. ვაიმე. არ გამოშტერდე. არა, არა, всё, მორჩა ის. სისხლის გამოდენაზე ხო არა? 2-1 წავაგეთ. შაკო ყლეხარ შაკო გააჯევი. პრივეტ. პრივეტ. გაის პრივეტ. ასტაფ მინა პაკო. ჩიო იდელაჩე ვი კაროჩე. აა ისე რა ქვია, я хочу один на один с твою подругу можно, если его есть время сейчас. Сейчас, да, сейчас позову. Давай, позови. Кочли, გამიკეთე ერთ-ერთს უნდა ვითამაშო. Ой, мне. Позови. Сейчас, секунду, секунду. Давай. Ერთ-ერთს უნდა ვითამაშო. კოჭლი გესმის? გამიკეთე რომი და რომელთან? Александр, ты будешь спектейтом или стрим будешь стримовать посмотреть? Аня, пойдёшь один на один на стрим, я тебя зову, пойдёшь? Сейчас. Да, сейчас. Бупалка. Пошли, давай, я буду спектейтом. Давай, если Александрац моицуе, миди спектейтчик ибо. Мне просто Какая? Сейчас, типа, я тебе говорила. Да, потом, это все фигня, пойдем. Опа, из такалуре брагаце, миди, миди. Медаксенсу самат кадау амтруют, брат. Цвечи, брат, медаксенсу са, кадау амтруют, амас мендет. Шемешиви, га, джоби шако, шем все, вообще, нахуй. Алехар шако, арвиц тамаш. Вот спектейч яди. 1-1 цена витам. Ара, ара, 1-1 цена витамашу. Ма интересес. Кастарте, рашвеби, старти, старти. Кастарте, кочи. Сенсе тупа, колесе ворикале. Ано лайкებს გასხა 3000 лайკს დავდოთ. Welcome to PUBG Mobile. Team match. Let's go. ეხა 1-1-ზე მოხდა. Каргат ის. First point for the red team. Shouldn't the damage go up? Ასე წამო. ასე წამო. Башва. У меня проблема с интернетом, и я зайду через катку. Сыграй с Сашей, а потом я следующую. Ну давай, давай. Как раз починю всё. Ну давай, ладно. Enemies ahead. Давай. ისე მე და ალექსანდრას ისტარჩა. ე, მოდი აქ, შოტი გამან. მოდი აქ. არა, შეჩემან უმესრული.
Ну, не стреляй! Instagram is now following. Два раз буду тебя убить. Вот дьяк, иди в хелму кладу, да, уйдет. А камек, да? Давай, все. Cover me! Reloading! Это камбак, а левый. Cover me! Чем иди дальше, если есть твой мадам хопиарик, господи. Шен шен моге улезма урав кишкала хазно генацвале А рато васко убеф ра минда Ай ме Чем иди дальше, ведь ярко дебарал и брал. Reloading! Killing! Чем сагул смогу, брат, рави? Рато гава через рола. Рато гава через рола. Уйдет сам я не так охар гого. Ах, я сагул там. Киди гамит сейчас рола раунда, бичо. Ау, эха, ама гами хура. Cover me! No mercy! Reloading! Cover me! Reloading! Cover me! Ар гамо вас, мау сушен гамо. Reloading! Вай ми сагул. Чер ара, чер вер махия, чер. Процесси варт реви. Нахе че ми деда ше, таз демейджи арча. The match is over, and the red team is in the lead. Reloading! Ара, да, рам, дени га варте, бичо, рато, ра. Скочили с респекта, ичи. Clear! Cover me! Cabra. Expired. Cover me. Им кутрежено дгеви. Reloading.
ვაიმე, ვაიმე, რატო? ვაი, მე კიდე მე და 4 დამაკლდა, 116-ო ნახე რა. ბიჭო, აუ, სლაიდი, და თუ როგორ გადამოხ, აუ, ყლევდები რა. ჩემი დედა შევეც, ღმერთმა ხელი მოგიმართა. აი კიდე გამითიშა სროლა, რა გინდა შე ბოზი შევილო, რატომ მითიშა სროლას? არ გამოვყოფ. Expire. Oh. Hey. Trash. Reloading. Nu tsvebi ra. რატო თიშავს სკროლას? გამაგებინე შვილო. ღმერთს გეფიცები, მეგონა ეს როდა თურმე სტრიმ არ იმართება. არის ვრის. ფაშო. კილ. აზრი არა აქვს ბიჭო, აი გიჟია რა. გეპიჩები კიდე აქეთ მომკლა ბიჭო. Kill! Cover me! აუ, ხუთი ქულით მომკლა. Reloading! Cover me! ასოცი FPS-ია, ჰა. არა, ასოცი არა, 90 FPS. საღოლ ბრა, აი რავი, საღოლ, გიჟდები შენზე რავი. The red team leads. Instagram-ს და follow-ს Alex-ს და TikTok-ზე. ნახე, არა ბრა, იმენა რავი, გვიძელში შეუყე ბრა და არაფერი იმენა. შუდი ქული სხვაობით მომიგო ამან. საღოლ ძმო, გიჟები ხართ, მაგრამ აი არ გაცეკავები. შედი ქული თომიგო, საღო, GG. Red team victory. შედი ქული თომიგო, საღო, საღო. გიჟი ხარ. აი თავის დაკალთან მაინტერესებს. თავის დაკალთან მაინტერესებს. აა 21-16 დავამთავრეთ ამასთან. აა ის ერთი ხო სხვა მოკლაგი. ეგ და LC-ში შეაჯიბრეთ. ან ეგ და LC-ში რაღაც ძალიან ძალიან მაგრად გთხოვ, ძალიან მაგრად მიყვარხართ ყველა ეხა აქ ვინც ხართ და ვინც აკომენტარებთ და ვინც ალაიქებთ და ასაბსკრაიბებთ აქვს და ასე შემდეგ. უბრალოდ ძალიან გთხოვთ, აი ჩემი დიდი თხოვნა იქნება, ეს იმასთან ათამაშე, ის იმასთან ათამაშე, ესენი ერთანეთათ ნუ მისპამავთ, გთხოვთ, ნუ მისპამავთ, გეხვეწებით, ნუ მისპამავთ, ეს იმასთან ათამაშე, ეს ამასთან ათამაშე.
თუ ინვესტავინვეს თამაში უნდა ძალიან გთხო თუ თამაში გინდა სტრიმი გაჩე გადა და უყურე ითამაში გეხვეწებით ნუ მისპამავთ ეს იმასთან ათამაშე ეს იმასთან ათამაშე ну короче ра астав меня покой ра где твоя подруга она сейчас у нее просто с интернетом у нее турнир матча она если хотите можете завтра поиграть да ты добавился к ней я его отправлю он добавит меня а она не видела наверное она добавит можете завтра поиграть у нее турнир должен быть Ну ладно. Спасибо за сегодняшнего. Да, вам тоже спасибо. Всего хорошего. Потом напишу, когда я стрим закончу. Ладно? Хорошо, давайте, давайте. Пока. Давай. Давай. Кай. Цоцхали, хар, бичо. Цоцхали, хар. Фицевс да гуш. Бичо, рау, я рамас гагава калевес ме дашако. Ра гуикнес, я имена гада гуицов. Бичо, ეს iPad-ებსე თამაშებოდით რა, გოგოებს. მეთქი გოგოები არიან, რა უნდა გიკრა. მეთქი და გამაყლებს ნარტყავი. ითამაშებ? კი, რავი. ერთი ხელით და მე უნდა გავთიშო სტრიმი. დავაი. ერთ წამ. ფენიქსა და ვინა? FPP გავწოთ? ოკეი, არ მოვა. რაც გინდა სულეთი, რაც გინდა. თუ რა უქენი ბიჭო ფენიქსი იმას რა ქვია, მერითებს. გავწი. კაპუტე. საღო, საღო, საღო. დავი და გავაშოთ კომენტარების ონლაინ გიჟებო კომენტა, კომებში ონლაინს გიჟი. წამო. კლასიკი გავცხოთ რა რამოდენიმე და დავიშალეთ ხოლმე. ინსტაგრამ, ხო, ინსტაგრამს ამოფოლოვეთ და ასევე სტრიმის აღწერაში არის დონაციის ლინკი. და ძალიან მარტივად და ჩვეულებრივ სამებს შეგვიძლია. Welcome to PUBG Mobile. ეს თამაში გაგრძელდება უბრალოდ არ დაგვითავრებია ეხლა ინსტა. ყოველას იქნება თამაშთან თამაში. როგორც შეყვარი და გაჩვენა. არის შოუ. ახოი შოუ არის. თუმცა ადგილი არ გაქვს ორჯიში არა. დაფოლოვეთ ინსტაგრამზე 350 დოლარს დიდანაკა. აი. აი. აი ახლა მაგაზე მეტი ყვილი ვერ მეიფქე რამე? We will be taking off soon. 350 დოლარს დიდანაკა ხო? კა კა კა. ოი ხოდები თორ დღეშია. ხო ხო, კაია, კაია, უნდა მოიხოდოს რა, გადახდი რა. ამოიცავე წევში შარჩო. გადახდი სასმობაში. ფარუც რატომაც წობა რომელი კონდენსატორია? ხო. ფასი როგორია თემბრალი არ იყო. 60 და 60. რაღაც ყურებს. მადარას TikTok-ი არა აქვსო? მადარას არ ხო ხედავთ რო ანუ. ლუკიჩო დაადნადე და შემდეგ ნახავ რა ხდება. ძალიან მიყვარხა, მეც მიყვარხარ. ძალიან მახარაზე ხარ კი. ვაღარკება სერტიერსო უკვე ან ვერ მოვიდა ფატონა სერტიერსო ოღონ მართლა გაგისტო და ან ფეჩი ვერ მოვიდა მეტრო გიჟივით ის ის არის კომპიუტერია ნუ მისპამა ძალიან ხო გადახდით 400 ლაიქს შეგვიძლია დადოთ
ასენსუსას ვეთამაშო. არ დაო. გოლი ხარ თვა. არა. შეარჩუნოთ YouTube. არა, არა, نيكოლოს არ გაჯერ არაფერი. არ დამთავრებულა ჯერჯერობით. როგორც ხედავ შაქოს ამის მომენტს და გავაკეთე თამაშია. ანუ 2-1 აიდიაში. 100 FPS-ით თამაშობდნენ, 60 დააყენონ იმათმა და მე რეგე თამაშობ. არა, არა, ბიჭო, მაგას შეიძლება. აქვს მნიშვნელობა, შენთან რომ გამოძრავდება იმასთან უკვე. ვაიმე, ბიჭო, რა უიღბლო ვარ. ვაიმე, ბატონი ჩავდო. ხეხებით. დებია. ყველა ნოგზეა? საო. ხაცი რა სიზა? ჰოპ. აქ არ ვარ. გადი ბიჭო, აქ მე ვწევა. მოგიწე გვერდზე წუპა. მოიცარ. აა, უჩენი. ჩუ, ნუ ნუ ხო ხავ ბიჭო. დავიფაქტე. ამესულა შეცილო შე მუშტებით ვარ. ქენ, არა ის. დამაფინიშ. დამიჩან, დაკუცები. ვითი სტრიმავ, სტრიმჩაპსეც სტრიმავ, ზამავ. გალა, დალაიქე სტრიმი რა, გაცხდები. მუშტებით 18 დემეიჯი გაუკეთეს საღოლმე. დავა. რედი, guys. კოჭლი. აუ კოჭლი რა, ყოველთვის სადან მე რა დიახი და გამარჯობათ, გამარჯობათ. რა მაგარი ჩასვლა იყო სასმოკაში, რომელმა იფრინა? ეს რა საყვარელი ბავშვი, ეს უნდა დავამატო, ნახე. მიგ წუპაკა ლოველ. მაგარი ბავშვი, ეხა ჩემი ძის კლანშია. დავნავით ახში. ის რატო გააგდე, გაუტყდაო? ვინ გააგდე? Welcome to PUBG Mobile. დალაიქეს მე რა. ამ ფარტუბში. კარგად, შე როგორ ახა? კარგად, ეხა სტრიმზე ვიყავ გუყურებდი და. ო. We will be taking off soon. Be prepared. გადახდით რა ვინ რა? ბიჭო, მე სულ რატომ ფენიქს გადახდი რა? სტრიმი ჩაშმავა იქეთ და ოპა, რა ხდება? მოდი, მოდი, დეპე მოგჩეწუბო. მომე რა.
აუ ალექსანდრა რა გიჟი ვითამაშობს? ბიჭო ძალიან გიჟია რა. შეჭი იყო. No. ძალიან გიჟი. რაღაც ახალი უნდა შეუმატოთ რა, თორე შოუ აღარ იგივე. აღარ იგივება რა. აი მე ჩემი დედა შევეცი არ მინდა თამაში. მოდი ვარ. გავალე ხა. მოდი ვარ. დადა. ძალიან შორიდან დამაგდო საიდან ვერ კორპუსთან. მოხსენ. გაჩვენე მე. ვერ გამარჯვე. აგაყენე. რა ვაყენე, რა. აა, რამდენი? ორგადო. ეს საიდან ისვრის ბიჭო, აი რას ხედავს? ჰმ? დამენს რა? ოპა, გრენეიჯი აიწია. არა რა, აიწია, ვერ აიწია. მე მარტო VSS-ი თვალ გაჩი. აჯებული მოწამი. ой мне ой мне либока გავარდა გამოდი უკან ფხილა გადადი უკან საიდან საერთ არ გადადი მოდი რა დაი ხარ ოპა დაჭო ვაი მე დაიჭო აგი რა ხაიბე ვაი მე ეგა საიდან ეთ თუ არა ჩო გამოდი. ოი მე. გამიშო. აიდა. ოი მე მეორე კაცი ზუბა ქშილი შევიდა. ოი მე რამდენი. არა შევედი, ჩემი დედა ვატირე. შევედი ბრატ. იდე ორი კაცი იყო. არ ვიცი რა. არ მინდის ხელი რა. ვითამაშეთ რა, ხვალისთვის გავაგზელებთ კიდე რა. კი, ვითამაშეთ რა, 2-1-ა ჯერჯერობით რა. ხო და გავაგზელებთ კიდე ხვალისთვის შაკო, მაიცა. მაიცა. ეს რა შევა აქ? ე. წამოვ რომ წუბაკა დაუწეროთ და გადავიდეთ რა, ვერ ვითამაშობ დღეს დღევანდელი სტრიმი. გაგრძელდება ხვალ რა, ანუ ხვალ გავაგრძელებ დღევანდელ სტრიმს. ანუ ხო და გადავედით და ფრონტოპაკა დაუწეროთ. შაკო არის იქ. ხო და დღევანდელ სტრიმს აუცილებლად გავაგრძელებ ხვალ. უბრალოდ დღეს გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა სტრიმზე მოგზანებისთვის. ჯიგრები ხართ, ისო ლაიქის, ისო Subscribe-ისთვის. ხვალისთვის ვაგრძელებთ ამ სტრიმს. ამ სტრიმს ვაგრძელებთ ხვალისთვის. ხო და მოიხოდეთ რა, ხვალმე და ალექსანდრა და შაკო გავაგრძელებთ იმას. ზერ არ დამთავრებულა რა. იგი. აიცა. არა ხარ შეჩემ ამ სტრიმზე, როგორ დაგარეიდო ძმობას გავიცე. გადავიდეთ აი აქ და შაკოს და ფრომ წუბაკა რა წამო რატის ვარი დავა იმას ხარ. დავაი გადავიდეთ. აი დავა მიდი წუბაკ გავედი. ნახ ნახ ჩატი აფეთქდა. შევ შევიან ესენი. ლაიქებს დავა. რა შევიან ესენი? აა, ძმების ჩელენჯებია? აი, აუ, გადავედით და.
მიცა ვერ წავით ვერ წავით ხავე ეს ჯობია ცუბაგი მგოგოებს აიდან დაუკავშირდიო. ო, ჩემი გულის ნაწილი ხარო, დიკონა გაიხარე. ჩაჩი, გამესვამეთ გულები ხა მე. Welcome to PUBG Mobile. ხა გაიხარე. ცოტა ხანი solo squad ეს დავცხებ რა. რავი, შემეზარა სტრიმის გაცშო აღანდა. შემეზარა. ბიჭო, არ დამთავრებულა რა, ანუ. ვაუ, არ ფიშავ, არა, ვაგრძელებ რა. პროსტა ხვალ ვაგრძელებთ 2-1-ია რა. არ დაგვიმთავრებია. ხვალ ვაგრძელებთ რა თამაში. პროსტა დღეს ხა შაკომ ტვინი წამიღო რა, ბიჭო. We will be taking off soon. Be prepared. Почему вас обидно надо мне? Вида там вот это всё чего. Шагом награду берём сейчас на лицо. Мы это пошли на нас. Эй, маград со всех чемца. Вон Марта. Чтоба клика со квадха. И ლოკალ ტიმები დავწყოთ, ბაზარი არა ამას არ დავაგეთ ფოტოს. შემო, მაგრამ შემო დროს ყოლებზე ვაწყოთ. დალაიქეთ წინ აუცილებლად და დაასაბსკრაიბეთ არხი რა ვისაც დაასაბსკრაიბებული არა 50000-ზე მიდივართ გიჟები ვით ძალიან ხო უზენინდა არ გამოუყალიბდი. ჟან ბრავია. ხადავ რა ხდება, ჩემი დედა ვატირე.
მეორე ფილს. ჩემს მარა ორი ალბათ. კაცია ბიჭო. ინგლისში ფაინე ფაინე ჩავედი ხო ხო ჩავედი არა და ჩემი დედა ვატირე კაი რა მაგრამ სათხარ მაგრამ რაშები სიმონ თამაშები ბიჭო სოლო სკოლებზე უნდა ვითამაშო აკეთე ჩემი გული ხე აი ლოკალ ტიმი გავაკეთეთ 1-2 აი მე საჩველი აი მე სადა ბიჭო ერთი წამ დაწყნარდი ზობა ლოკალ ტიმები როგორ კეთდება აი მე ერთი ტვინი აღარ მოშაობს ეს წამთ აუ შო 75 29 96 20 პისი არ შემოვიდეს რა ძალიან თქო როა ჯუბაკ გამარჯობა ბალო კომპიუტერი ხარ ბალო ბალო ჩემი ხმა ისმის ისმის გამარჯობა თოშო ამიყარხა მე ძალიან მაგარია ხო. ვითამაშებ რა, კაი წამოვაშნ არენა ვითამაშებ. Welcome to PUBG Mobile. Team match. Let's go. The blue team has scored for the first time. Cover me. Watch out. Mark the location. Reloading. Tubak, tubak magarami. Kemit na mahar. No mercy. Kemit sa mahar. Target down.
აი მომისვენ გეხოცე უკან და ის რა უკანიდან ეთამაშეთ სამ სუბაკ სუბაკ ამის არა გეხოცე ძუბებში და მომატერა გამიშო აი სტრემზე ხო იყავ წეგან ხო ნახე რომ ვიღაც ანუ წავშალე ერთი და დავამატე ეგრევე ადგილის შემოს ადგილი მართლა არ მაქვს თორე დიდისი აი არა არა პრობლემა ყალიბო პაპის გოგოი ერთი თქვია დამაკლა. როგორ ნახე, ჩემი ძები შევეცე. როგორ მკლავენ გიждები. ვაი მე მეგონა მოკვდა და ხელი აუშვი. ლაიქეს და საუბრებს ვაი და. ოეს უი. Watch out. Watch out. Win. The blue team is about to win. Enemy down. Reloading. Нахер, бичо, ра. Мартива чередня. Не подеш. ვაი მე ღმერთო Blue team victory Танჯო ბავშვო, ჯიგრები ხართ? გოღრმესი მადლობა, კოცნით და გეხოვით რა. ჩემი ტკბილი რბილი ჟელატინი მიხართ. ყველას და გაჩიქენებთ, მოიცა. ბული ხარ ჩემი. გაკოცეთ და აბა სტრიმზე წადით და ეხა შევხვდეთ თამაში. გავა შემდეგი სამეული. ჩემ გიხსნით თუმცა? გამარჯობათ კი. დიდი ხანია ველოდები რომ შეშეკდები. დარედე, დარედე ვითამაშოთ თანტიდან. აროზრა სამყოფილი არ ჩემს არ მაგრამ მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. მიყვარხარ. დავაი, დავაი. Welcome to PUBG Mobile. Ритеви тамашот митхари да митамашеф имет. Комментарийш да цаит Ози Берлиен. Мекалин хари. Ну бачин хана, рудру шат копила, маграм итхо шен. Reloading. Ай хачки шен. Team match. Let's go. Огромное спасибо, Джигари хан. Азон пихвар хан. Мец ძალიან ძალიან მიყვარხარ ჩემო ტკბილო გილო ჟელატინა. გამოშტერდი for the first time.
Tubak. Tubak. Kenzi magrat. Kenzi magrat. Kenzi magrat. Cover me. Vera, ver şu an. Rahat sayın atıyorum. Okay. Oy mi? Target down. Reloading. Una dos que no var şemiliyor. Okay. Bu kadar da şu an şu bir kötü bir şey. Ver gavi. Win. No mercy. Enemy down. Cover me. Ver gavi. Nemusuli. Şako. Arı şu şako var arada. Barşia o. Bratis barşia şako. Ha video direkt oh my god. Video skiller stream'a. Jenny super video magda like buli. Magra mom. Me cover me. Ekor har magrat. Aris mishani khova marfa. Tagil ya TikTok ze maysana follower to. TikTok ze. Enemy down. The red team is in the lead. Tagil ya TikTok ze maysana follower to. Tagil No mercy. Oh, shiny cubo dalgi. Target down. Ay, jan magar. Halda, ay jan magar. Oh, tamam. İşte su gikolab kolar. Rinde jeli mepsas uqorebda su giraykeni. Ukan da. Reloading. The blue team is unstoppable. Jan miqvarxa ra. Met zalyan zalyan mogre miqvarxa da. Enemy down. Кати сейчас термин. А, укнидан момепара. Укан дадект, რა მოვიგოთ ეს ძალიან ხო და. Окей. Карги. Алпиндан ეთამაშ. ბაზდან ეთამაშთ რა. აა, ის მარჯვიდან ეს მარცხნა. აი აფკა, აი აფკა. You're losing the game. The red team is about to win. აი ხარო სამი ხოლა დაუ expire სამი ხოლა კაი დადექთ ეხა მოდის მარჯვენა მხრიდან მოდის ვა მომია რა გვერდა red team victory არაუშავს მოდი შირავ არაუშავს არაუშავს კაც მერე რა? თან მიყვარხარ და აი პივლად შეხვდი და წამოვაბიში. დღე არა, მოდერებს ყოველს. კი ბატონო, 4000 ლაიქსები მინდა ასვლასასთან. ძალიან მაგრად მიყვარხართ. დახვიდეთ მუში. ოპა, კარგი ახვიდეთ მუში, დავსწინავ და დაგიჩიქენებ. მიდი, ხო. აი მე დავსწინავ. უკვე ძალიან მიყვარხარ. მადლობა, რომ არ შეხმარები ხარ და ძალიან დიდი მადლობა შენ. მოიცი ჩიქენები გამოგიგზავნოთ. ხალხო გამოუწერეთ კაცა. კი, ყველავდა, შეიძლება. ვინც ლაიქს დაანდა. კაკოც, ძალიან მაგრად მიყარხა ხა წავედი სხვებსაც უნდა თამაში. არა, თამუნები. აი, კარგი, მე მიყარხა. კაკოც. მახსოვს. კაკოც.
გავაგრძელოთ. კიდე შემდეგი 75 40 40 30 68. ასექსას კაცი 1800 კაცი უჭირავს შაკოს. დონაციები მოეხოდა ვაფშე? ჩითო ჯიმიდი რა დესტრიმზეო? დონაციები სუპას მიყვარ მაგრამ გამარჯობათ ბავშვებო, როგორ ძანდებით? ეს რა ლამაზი ტანსაცმელიაცია? ჩითო ჯიმ დაადონათ 1000 რუბლი. აი მეკეთ რა ხდება მეც მინდა თბილისში. წავედი ბავშვი. დავა, ვიგიჟოთ. გამარჯობათ. კაუჩი შეხვა ჩემსას. Welcome to PUBG Mobile. ზოგი მიყვარხარ ხო იციო? კი, კი, მარიამ, მე ძალიან ძალიან მაგარადა და ძლიერ მიყვარხარ. რო რა იარაღით თამაში გამოუშვით? წერეთ კომენტარებში. Team match. Let's go. სტრიმის აღწერაში დონაციის ლინკია სასწავლა და გამოჩნდა. First point for the red team. 24-24. კი. დავა. დავა. ხო დაინახეთ, რომ უნდა შემდეგ გავარტყი, მაგრამ არა. ხე გავარტყი, დარჩამი თვალა ჩემი. სტრიმზე მაინც არ ვიყო ეს ბოზიში, რაიო არაჩემს და თავიღაც შევეძებით. ვიტრულები გონია, მაგრამ არა. არა. ჩემი დედა ვატირე, რა მჭირს ბიჭო? For the red team. Вот он дишет шема. Ай мне. Артамдан как арга ту გავაგზელოთ უნდა რა ეს. The red team is in the lead. Шენი деда შევეცი ბიჭო. The blue team is unstoppable. Help. ახი კიდე გავარტყი ბიჭო. ვაიმე კაცი მოკვდა, არ მჯერავ რა. კაცი. კაცი მოვგალე, არა შეიძლება. Expired. ფალის კაკალი გამომიღე შეჩემა. შენი დედა ვატრე. ბავშვო losing the game. The red team is about to win. Search for vehicles. Nice shot. არ ვიცი ბიჭო ამაზე. Team victory. Salto-ები ვაკეთე რაღაცა. ერთ თამაშში 54.
ხვალ გრძელდება რა. ხვალ გავგრძელდება რა, ბიჭო. გაკოცეთ აბა ბავშვები, ძალიან ძალიან ჯიგრება. აი, აბა კარგად ცუბაქ. ეს გამოგიგზავნით. გაკოცეთ. აა, ვაიმეს რომელი ბავშვია, ბიჭო. ეს ჩემი სიყვარული კაცია, ღმერთო. ეს არის ჩემი სიყვარული კაცი. არ მოდი. ვერ ვიცანი უცებ. Hello. რა ხარ? ანუ მოვი. რა, ცოტა აღელვებული. რატო? ეხა შენ ხო იყავი? ეს ისე მოდერი და ლიდერი მომეცი. აბა, მერაბიკო. მოიცე, მერაბიკო სტრიმზე ვინც ხართ? აი, ვინც ჩემ სტრიმებს? მერაბიკო, ერთ წამით ხმა. ერთ წამით ხმა არ ამოიღო მერაბიკო, ერთ წამით. აი, ჩემ სტრიმებს ეხა ვინც უყურებთ? ვინც უყურებთ ეხა ჩემ სტრიმებს და ძალიან ჩემი ერთგული გამოწერები ხართ? აი, მერაბიკოს თუ ხმაზე თქვენ იცნობთ რომელია? აი, რავი, ჩემ მოდერს მივცემ. აბა, მერაბიკო გაიხსენეთ რომელი ბავშვია? გამარ ეხა ილაპარაკე მერაბიკო. უბაკ პიეს რაღაცას გეტყვი. მერაბიკო, აი, აკაუნტი გავცვალე, წინაზე ლეგიონერი მეწერა, აკაუნტი გავცვალე, ესე მქვია, მქვია კაკო და ხო, კაკო, ანუ ხო, მაგრამ მერაბიკო როგეთი? აგი ყველამ გიცნო. აი, ანუ მოიცა. რა შევიცო ბაკ? არა, ფშე, აი, პირველი იყო ლუკა არეშიძე, როიგირაო და ლუკას გადაეცა ამარხზე მოდერი, ლუკა დაამატა ისინი. მოდერი მემიდოდა და ლუკა მაინც. შენ რა არ გაქვს ჩემს არხზე მოდერი? მე არ მაქვს. კაკო, გიცნეს კაკო, მიყვარს ძალიან მიყვარს ეგ ბავშვიო. ხო, არ ხარდაო, მეც ეგ თქვიო. ძალიან პირველი იყო მისი ძმაო, ეხლა რავი დავინახე და რა უყო. წარმატებული მოდა. ჩატალენტატეში რო იწირა, აუ ძალიან დიდი მადლობა. ლუკა დაამატა ეხლა რომელი მოდერი დაგიხსნა ჩარჩი წესებს. რო იწირა, გულში რო ხარ ეგაო. კაი, წამო ეხლა ერთხელი ისმათ, რა ქვია. ვითამაშოთ კაკოსთან ერთად სანჰოკი. აუ, მიყვარს ეს ბავშვი, ზუბაკ ძალიან მაგარი ხარ, ზუბაკ ჩემი მეზობელია, მაგ კაკო, მართლა? ძალიან გემრიელი ბავშვია. დავასაბსკრაიბე. Welcome to PUBG Mobile. ჩემ კომენტარი ვერ დაინახეო. აი, ეხლა როგორ ვერ დავინახე პირველი ვის ამოვიდა, ხო? იმას გადავეს ეხლა მოდები, რა გავაკეთე. 4 გადავდოთ, კიკი 4 გადასადებია. ძალიან ძლიერ მოახალ მეც. შაკოს გადავხედი ცოცხალი რა უკვე. სადაა შაკო, მოთხდა იმიდან პონტიდან? შაკო იმენერა რა ტიპია, რემს ბაზრობს. რემს ბაზრობდა? აი, შენ მაგინეო და ის არის კარგად ვითამაშე, ფუჟე რო გეუნეონა. აა, ხო, მაგრად მიგადავა. აოკეი, ბაზარი არა. პროს აი ეს დავადე მიუთი რომ ხსენს და შემოიყვანეთ, ოი შემოიყვანეთ, ოი შემოიყვანეთ. შენ მიმეტინა. ანუ ხო რა, ეხა მე რო თუ მე რო თამაშობ მე მიყურე რა, რაც ანუ თუ ვინმე თამაში გინდა და რაღაც ანუ წადი და ითამაშე რა. ძალიან ძალიან შემოსულა. ძალიან არ სიამოვნებს ეხა ეს სენსა ჩემი ძმა. Next stop the safe zone. ესე სუდია ვარ ვინმის თამა თამაშო შენ. მე როგორ ვათამაშე თვითონ არო. მე როგორც მინდოდა თამაშიო აი ამასთან TikTok-ერთან მეთამაშა, ალბეკი ვიწოვა, ანუ ვიჩალიჩე და როგორც ხედა ვითამაშე ხარო. თუ ვინმე უნდა ითამაშო კაცო. მე როგორ დავაძავო აი კომენტარებში. MS ეთამაშე, ეს ეთამაშე, ის მაგარია, ეს მაგარია. ცოტა ხანი რომ გაიზდებით, მე მიხვდებით რა მოხდა მაქს. ანუ რა თქმა უნდა შეიძლება ნანმარ. კი, ცოტა. გიჟები არის. კი, კაკო, კი. გიჟები. ეს ის ბავშვია? ხო. აი და. არა, რატო? მე მივიტირე მაგ ვიდეოს. კაკო, შენ ხარ იმენ ადამიანი, რომელსაც აგვატირე მთელი community რა. მთელი PUBG-ის community გვატირა. ელი, ო, ტკბილი ბავშვია, ბიჭო, რაღაცნაირად ემოციური ბავშვია და ძალიან საყვარელი ბავშვია. კაკო არის ჩვენი გული. კაკო შენ? ესეთ ეს. ა?
ესეთები რო იყოს, აი რა ვიცი რა, ყველა ესეთი რო იყოს, ყველა ამისნაირი რო იყოს. ზოგი შურიანი ორი წლის ბავშვები რო გამოხტევენ და გინებას ვიცდები. აი შე, რამდენი ბავშვის ისა მონაწილე ბუნებრივი აზიანი. მანამ დაგაცხადე. მოგწერე? ძალიან უზერია შურიანია. აი ვიღაც I got supplies. შუ ერთი წამით მოვსვინა. ხო როგორ? ხარ ლაფშეურო ტუბაკასო უყურებო რატო ტირიხარო ვინაო ტუბაკაო მაგისი რაღაცებიო და რა ვიდა ძალიან მძლე ლაფშები არის აი შეგიძლია ეგენი ჩამიყარო ანუ ვინც ეგრე გითხრა ანუ Facebook-ზე ლინკი მომცე ან სკრინები მომცე შეიძლება მომცე ხო ჩამ დამეც უნდა მომეც და ფერდო დაავწორე შეიძლება ჩამი სკრინები ჩამიდე აი ეგ მაქსი თქოს ვინც წერდა ეგ ხალხი ჩამიდე და I got supplies საიდანაც გამოძროენ იქ შევაძროენ უკან. გასტრესტო დაანთორი მო. აჰა. ეს ბეჭოფია ვიცი, აუ რა ვიდა. აი ბანენა სეკლოზელო შესავლო. ეს უყურებდი. ეს კაკო მაგარი კაცია ძა. ხათაო, სიგიგია დაენ. კაკოს გაუსვამეთ სასტავს ჩატში გულები რა. I got supplies. ადამიანია. გულები დააყარეთ ახლა. კაკო ხა ჩატში ატყდება ბევრი გული სპამა და ეს გულები ყველა შენია. არავის არ მიცე. ჩიკარი ხდება. ნახე ჩატში რა ხდება. გულები გასპამა. აი თანახა სტრიმზე გიწვი და თამაშ. მიდი გადადი აბა სტრიმი ნახე. ნახე რა ხდება. აი ინტერნეტი. ვა, ეს ყველა გული შენია. ეს ყველა გული აი რაც არის ყველა შენი. ძალიან გემრი. ნახე, ნახე ჩატში რა ხდება. მოყურებ კაკო? ეს ყველა გული შენია და აი თითოეულ ადამიანს, აი ერთ-ერთი ვინც ჩემს გვერდით არ მისაც ჩემი გამოწერია, ყველა ძალიან უყვარხარ და ვინც ვიდეო ნახა, ყველა ძალიან შეაყვარე თავ. უღრმეს მადლობა, რომ ესეთი პოზიტიური თვილი, კეთილშობილი და ეს საყვალზე საყვალი ადამიანი ხარ და მინდა რომ ცხოვრებისეულად ესე იყო ბოლომდე რა ესე გააგრძელო. ჯუბუ შეストრიმზე გინევის მცახსან აკეთე. I got supplies. კაი ხარ აი რაი. ამა ფენომენალურ გინებებს ვიგონებ მაგის დედავატირე აი რა გიკვი. ვიცო გინება არ გაგიწევა. როცა ნერვი მოგეშლება, ვრასით ვიღას წელი გუშინ დავატებული ხლაპ შემოგივარდება და წეს რაღაცეებს. ჩამიკოც მეგი. ოლეთია. ჩოკლაპო. წეჩი მაგარ საყარე. სიო იგინება, გინების მეცარებს აკეთებს. აბაზარია. რაკი ამ ოთხ ნომერს? Let's go. კაკო. კაკო ამ მატონ. ისე ანუ ეგეთი ბოროტი ადამიანები თუ კიდე არსებობენ ძალიან მეუჭე უნდაა ეს თავში რომ ადამიანს ურეკავდა ეუბნები რომ რატო ტირიხავ ფაკას გამო ვინა ვარ ეს ამერიკან აკატირებს მაუ ჩაჩი რა ხდებაო ჩაჩი ყველა გული შენი არავის არ მოს გამო ლამას ინდი იყოს აკაი ვიღაცა წერს მაგბოქს როგორც უყარხარ იმაზე მეტად მეყარხარ ანუ შეიძლება უფრო მეტასაც უყარს და რაღაცა მაგრამ ვერ გამოხატავს რა როგორც ამბობს და რეკორდი გადამიძახეთ მარკი დაადე რა ხედავ ბუთებს ანგრევში მარჯვენა მხარეს ორი ანგარი რო დგას პირველივე მხარეს აი აქ enemies ahead აი ბა ქინ არისი დღეს მომწერე რომ გამოგიგზავნე მაგრამ როგორ გამიხარ მე გამოგიგზავნე მაგრამ და მეწინა რო არ დამამატე თავიდან ეს ასმი არ ვერ მიხდებოდა ვერ მი მე არი გაისროლის ხავი გეთხოვნა თავარშია ერთი კაცი.
აი შენ ახა წადი ბურკიჭამ. აი მე! არა. არ და გაფინიშეს მოდი. დამახინეს, ანუ. დაი. მე მოვიდა. ორი კაცია. ერთი ნოქსია. ისე გადმოხა. ეს ხომ მე. მე შოთა ხასოსლი. მოდი არიან ვაწნის ბავშვი, მაგინებიან და ყელში ამოვიდა უთხარი. ო ეს კაცია. ცენზურას. ხი ნომერი მეგონა, ნახე როგორ მაფინიშებს. ვერ დამინახა. უი რანულიო. დააფინიშ. ოღა მათო გაიტანა ძალიან მაგარი. დააპირებ აფი. გაიტანა? ფინიშ, ფინიშ. ძალიან მაგარი ადამიანი. ვიღაცამ დაწერა, აი. დადა რაო? ეს ორი. ხო, ეს ორი. ხო, არის. და თუ ნახეს მოგცე, წლიანი მეთქი მაქვს ორი წელი და თუ ნახეს მოგცე. არა, არა, მოგცე. მოდი ხილები არის. ну она что раз вот это цавал амбовше ведь я конечно вопрос выуткал кэт а ну эха этот позитивный адамян этот позитивный а ещё соцлит совсе адамян со шеурацофас не яканебе а ну мне надо он дайлапарако а ну гине вот 11 икне лага 11 აუ შენ ჩამასაზე არიან გადასული გადაავ. ყული მიოტი ქონდა არის და აი აქ ყული. შენს გასულ ჭირა თქვენ. მე მოთხია ხო. ვიკა რა გაბრაზებულია ბიჭო, გაიცინე შეჩემა. ოზის წავით ნახო მამაკ. ოყალი. ვიები 180 ჩემ ლუჩიც იყო. მოდი. Thank you. მიხნა. დავა გული დასწოე აკეთ გასაგები. და ოთხი ციგურა. გაგო რა ხენი გაგო? შენ უკვე რა კიდე ციგური ძიგას ბაქი და. კი. ხილი უცებ არა. ოიგე ეს ხენი მარია მოაგებინე ეს ხენი. ბიჭო ვიცალი ჩეხ მოგებას მაგრამ ის არის ყურთხმენები თარო. ну вот это на печёно дам даже винигинева I got supplies ай аха мудин шестин мис дантини бафрай тирвакнос гададис пензенди фрари како გადადის სტრიმზე და ნახე რამდენი ბავშვი აქვს. იგინებიან, აი ჩემი მაგაცია დღეს შემთან და აი სტრიმზე არის შემთან და აი რამდენი ბავშვი. Form up on me. მოდერჟონ კონდეს რავი რა. მახო აბა. კი კი მახო, შეზების დაგვარად კი. გამიცინე. ოღონდ ნისტრიტა. ვინ ვაგინებდა მარე? ზოოის გამოგიზავეს რომ მაგაგინებდა. ვინ ვაგინებდა?
Snow twini მომეთყונה გავიგებ რა. Мина, команда вер али вер упове чем. Мне мотхрепен. Так, შეიძლება лобеш მოვიწევ და ავსკნება გავა. 200 лайкс და დავიშალოთ რა. 200 лайკი რა. ჩვენთან იყავ ახლა, აი, ან 4000 лайკი მომოი. დაიხარეთ. Instagram-ზე ჩამოფოლოვეთ რა. Okay. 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 Marked a location. Facebook word go up. He cuts modern. Charles the news to check out the donation challenge with the township at this part. At this part, cuts with your PGB. Marked a location. Nikademe da jinon gada ai Nachi mu gnachi ken nemze da khul tavasho shental da ki ki vitsno pakeps taris ara akeps taras ki pekas vitsno ki okay nikamna desno poib arardan finish kom მათ ერთი და თუ შეძლებს გაგაცოცხლოს კაკო Let's go help თუ შეძლებს გაგაცოცხლოს კაკო ადრო ვერ გმაცოცხლოს კაცი იყავს იყოს ხო და help რაღაც იძახე მაშინ გამაცოცხლო იძახი და არა არა წავიდა მგონი არ ვიცი არა უშკავა. შეძლო არ გიჟევა სტრიმა შეკვეცით ანახე უნახო მე. დავასპექტი თუ და მოკვეთ. საი. იწვა აი. ემპემ. საზეზარი. ნუ ჩინე. მოდი ვაქსა. დედა მოტყნული ხო შეიძლება რომ სტრიმი შემერგოს რა. მარ ჩააგდე ის რა ქვია. ვოის. გესმით ჩემი ხო? იგი. აუ სადრი წვა ტიპი რა, ნერმომშო. რა უშავს.
აი, მოსკა მოკლავდი რა შეხედა იუნაიტედში. სადა აქსონას სტრიმი გათიშული აქ. მე რას ლიდერია? ჰა? ლიდერია პრომს რაღაც. გათიშული აქ აქსონას სტრიმი. ლაიკი. დაიცა. რაო რაო? ჩატიდან ჭუბაკაზე რატო გადიხარ ჭუბაკას დედასაც შევეცი. კაროჩე, ოღონდ სიმადლობა დღევანდელი სტრიმისთვის. სხვა გავაგრძელებთ უეჭველი მათთან თამაშს. ტკბილები ხართ, ბილები ხართ, ჟელატინები ხართ, გაკოცეთ ყველას. ჟელატინო. და ხვალ 9 საათში შევხვდებით ერთმანეთს. გაკოცეთ.